Მიძინეევანი შული მოუწოდებს ხელისუფლებას წარმოადგენოს თურაში დახარჯა მის მიერ გადარიცხული 80 მილიონი ლარი. კოალიციის ლიდერის განმარტებით ის კომპენსაციები, რომელსაც მთავრობის წევრები ურიგებენ სტიქიით დაზრალებულ კახელებს, არაადეკვატურია და ზარალის ოდენობას არ შეესაბამება. ივანიშვილი ხელისუფლებას მოუწოდებს 80 მილიონი ლარით მის მიერ გადარიცხული დახარებას. 18 ივლისს ასევე გუშინ სტიქიის შედეგად დაზრალებულებს სრულად მოახმაროს. მისი ვერთმით თუ ხელისუფლება წარმოადგენს ხარჯდაღლისხვას და იტყვის, რომ დამატებითი თანხებია საჭირო, იგი მზადაა კალაძეს კახი კალაძესთან ერთად ბიუჯეტში გადარიცხოს დამატებითი თანხები. აქვე ქართული ოცნების ლიდერი ეჭვობს, რომ ბიუჯეტში უკვე გადარიცხულ თანხას ხელისუფლება წინასაარჩევნო კამპანიისთვის იყენებს. ძალიან საეჭვოდ იმის შემდგომ მე 80 მილიონი გადავრიცხე, ყველა რეგიონმა მიიღო რაღაც ტრანსფერები, მილიონი, მილიონ ნახევარი და ძალიან გავს. Пульсуни არა აქვს გაგიგია თალბათ, მაგრამ ძალიან გავს რომ ვთქვათ ბიუჯეტში გავი მართლაც უჭირს, ძალიან ჩანს რომ უჭირს ბიუჯეტს და უჭირს მათ, იმიტომ გაფლანგეს უამრავი თანხები და ამ ფულის დიდი ნაწილი თუმთლიანად არა გადარიცხეს და დაიწყეს რეგიონებში საარჩევნო მოსხედების განხორციელება. ეს 1000 რაღაცას პირდებიან. ზოგს მილიონი გადაურცხეს, ზოგს მილიონ ნახევარი, ზოგან 500000 გადარიცხეს და რაღაც ახალ დაპირებებს არიგებენ. ალბათობა ძალიან დაბალია. კეთილი ინებონდა ხალხს დაეხმარონ და აუნაზღაურონ დანაკლისი და ეს მოგონილი თანხები რას ნიშნავს? 1500 ლარი ერთი განმარტო. ან 1000 რას ნიშნავს, ან 300 რას ნიშნავს, საიდან მოიტანეს ეს ციფრები? ციფრები უნდა იყოს შესატყვისი ზარალისა. არ არსებობს ეს ხელოვნური ციფრები. და ამ ხელოვნური ციფრების დარიგებით, ან თანხის დარიგებით გამოდის და ისევ ყელყელაო შენი პრეზიდენტი და ისევ ტრაბახობს.